ანგარიშ ვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Pirdapiri saubari Ekaterinzestan maestroze. Საღამოშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. 21 მაისს იწყება სააკაშვილის რეჟიმისგან საქართველოს გასანთავისუფლებლად გადამწყვეტი ბრძოლა აცხადებს სახალხო კრება. ნინო ბურჯანაძე თავის მხრივ მოსახლეობას აქტიურობისკენ მოუწოდებს, ხელისუფლებას კი გაფრთხილებებს აძლევს. არ ვაპირებთ ყაჩაღური ნაბიჯების გადადგმას, მაგრამ კონსტიტუციური უფლებების აღსადგენად ძალიან სერიოზულად და მწვავედ ვიმოქმედებთ. რაც უფრო მეტ სისულელეს გააკეთებს ხელისუფლება, გარწმუნებთ, მით უფრო მწვავედ მოხდება ცხვირში. სახალხო კრებამ დღეს სახელმწიფო მოხელეებსაც მიმართა და მათ გონიერების გამოჩენისკენ მოუწოდა. რა სახის სერიოზულ და მწვავე მოქმედებებზე საუბრობენ კრების ლიდერები? რა გეგმა აქვთ ხვალ? მისცემენ თუ არა ხელისუფლებას 26 მაისის აღლუმის ჩატარების საშუალებას და როგორია მათი რეაქცია ირაკლი ოქროაშვილის დღეს გავრცელებულ მიმართვაზე? პირდაპირ საუბარი ნონა გაფრინდაშვილთან. Უყურებთ პირდაპირ საუბარს და ნონა გაფრინდაშვილია ჩვენი სტუმარი. ქალბატონო ნონა, მოგესალმებით პირდაპირ საუბარს. მეც მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა დღევანდელი, ასე ვთქვათ, ირაკლი ოქროაშვილის სკანდალური განცხადების შესახებ შეგეკითხოთ. სადაც ის მიმართავს ოფიცრებს და სამხედროებს და ამ მიმართვიდან არის ნათელი, რომ ოქროაშვილი გეგმავს ჩამოსვლას და აქტიურ ქმედებას. ის ამბობს, რომ მალე ქართველი ხალხი ბარიკადებს მიღმა აღმოჩნდება ხელისუფლებისგან და რომ დგება გადამწყვეტი მომენტი. მე მაინტერესებს თქვენი რეაქცია ამ მიმართვაზე. სადამე გიპასუხებდეთ ამ კითხვაზე, მე მომეცით საშუალება გავაკეთო განცხადება. კი ბატონო. საქმე იმაშია, რომ ახლა ჩვენთან მიმდინარეობს საგანგებო ბრიფინგი. დიახ. ხელისუფლება აგონიაშია, სრულ აგონიაშია და ჩასაფრებულის პოზიციიდან მოქმედებდა, ხან ერთ მანქანას გადაუდგებოდნენ, იქიდან ხალს გადმოათრევდნენ, ხან მეორეს. დიახ. იქით მანქანა გაიტაცეს, ჩვენი საცამ უნდა მოწყობილიყო ეს, ასე ვთქვათ, წარმართულიყო მიტინგი. Შემდეგ ბანერები გაიტაცეს ჩვენი და ასეთ მოქმედებებში იყვნენ, მაგრამ ის რაც შემდეგ გააკეთეს ახლა საღამოს, ეს ცდილდება ყველანაირ ზღვარს. ჩვენი საბჭოს წევრები, ჩვენგან რამოდენიმე წევრი მიდიოდა ბათუმში, როგორც იცით, ხვალ ბათუმშიც ერას მოედანზე უნდა იყოს ერთდროულად თბილისთან ერთად აქცია. Და ორი მანქანით მიდიოდნენ და კიდევ ტექნიკა მიქონდათ იგივე სენის მოსაწყობად და მის, ასე ვთქვათ, ტექნიკა. და ზესტაფონში 20 პატრული, 20 მანქანით შემოარტყეს ამათრე, წაართვეს ეს ტექნიკა და გადაიყვანეს, ასე ვთქვათ, თავიანთ სპეციალურ ადგილას. რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავაყენეთ კურში უკვე საერთაშორისო ელჩები ჩაყენებული იქნენ კურში და მე მინდა ახლა განცხადება გავაკეთო აქედან ხელისუფლების გასაგონად. ეს ცდილდება ყველანაირ ზღვარს. ჩვენ კონსტიტუციური უფლებებით მონიჭებული გვაქვს, გამოვიდეთ, დავიცვათ ჩვენი უფლებები და ჩავატაროთ აქციები. ეს უნდა ყოფილიყო მშვიდობიანი აქციები, მაგრამ თუ ისინი გონს ვერ მოიგებიან, არ დააბრუნებენ იმ ტექნიკას, მე მათ პირდები სახალხო კრების სახელით. მიიღებენ ჩვენგან ბუნდს. ჩვენ არაფერზე უკან არ დავიხებთ და ჩვენ ვიდგებით ბოლომდე და დარწმუნებული იყოს ძალადობრივი ხელისუფლება, რომ ძალა ხალხშია და ძალა არის სიმართლეში. და ამ სიმართლეს არის ჩვენს მხარეს ეს სიმართლე. ანუ გარდა ამისა, შეიძლება არამშვიდობიანი მეთოდებით იმოქმედოს კრება ამ ხვალ? ყველანაირი მეთოდებით იმოქმედოს კრება, როგორც დაუპირისპირდებიან, ისევე დაუპირისპირდები ჩვენ, ამას მე ვაცხადებ აქედან. ეხლა ამ მომენტში ხაშურის კომიტეტის წევრები იყვნენ თრიალეთის ტელევიზიით, გამოდიოდნენ გორში. ტელევიზიაში ვერ შეიჭრენ, მაგრამ მათ მიიყვნეს ეს, მე არ ვიცი, ეს, ნუ ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები, ვთქვათ ასე, თუ რომელი ის იყო მაგათი წარმომადგენელი, მე არ ვიცი. ისინი გამოვიდნენ ტელევიზიით,
მაგრამ გადაადგილების საშუალება არაა, იქ ალყაა შემორტყული და იმათ არ ადგენენ გადაადგილების საშუალებას. ეს არის იგნორირება, ეს არის ძალაუფლების გადამეტება და ეს არის სრული აგონია. Ამიტომ აკეთებია ამ განცხადებას და ახლა მიდით ბრიფინგი ჩვენთან სახალხო კრებას. ანუ შეიძლება თქვენი გეგმები შეიცვალოს? თქვენი გეგმები არ შეიძლება ჩვენ დაიწყოთ. კორექტივები შეიძლება შევიტანოთ. აი რა სახის კორექტივები? ალბათ საზოგადოება საინტერესოა. ახლა მე თუ ყველაფერი ვთქვი, მაშინ მე ვიძახი. არა, ყველაფერი ალბათ არა, მაგრამ ადამიანები რომელთან თქვენ აქციაზე რისთვის უნდა იყოს მზად? ადამიანები რომოდიან, ჩვენ თუ ისევ გავჩუმდით, ჩვენ ხმა არ ამოვიღეთ. დამთავრებული ამ ქვეყნის ბედი. Ამიტომ ის ადამიანები, რომლებიც ახლა დგანან თავის ქვეყნის გადარჩენის გამო ერთმანეთის გვერდში, არაფერზე უკან დამხეები არიან. ჩვენ თყილად ეს 21 წიდან ჩამოტანილი თარიღი კი არისო, ეს 21-ის ჩვენ ემზადებოდით ძალიან სერიოზულად. Და ამიტომ ჩვენ 21 რო გამოვაცხადეთ, ჩვენ უკვე ვიცოდით ჩვენი მხარდაჭერთა მოსაზრებები იმ ხალხის, რომელიც ნელ-ნელად წევრიანდებოდა ჩვენთან. ყველაში ყველა ერთი მიზნი დგება ამ პროცესში. ყველას მობესდა უკვე მონური ცხოვრება, ღირსებაყრილი ცხოვრება, უიმედობა აბსოლუტურად და ამიტომ ყველა მზად არის ნებისმიერი მოქმედებებისთვის. ჩვენ არაფერი გუნდში რას გულისხმობთ ეს? გუნდში ვგრძნობ ყველაფერ საშუალებას. ხელი ესე იგი რას მაგალითად იარაღით გამოდის? არა, იარაღი ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ იარაღის გარეშეც ხალხი როცა არის სერიოზული მასა, იქ იარაღი საერთოდ არა საჭირო და სწორედ ამაშია ამათი აგონია და ამათი სისუსტე, რომ ესენი ჩასაფრებულის პოზიციიდან მოქმედებენ მარტო. თორე სერიოზულ ხალხს რო დაინახავთ, მაშინ ძალიან გაუჭირდებათ მოქმედება. მერწმუნეთ, რომ ხალხს მაგათ რამე დაუშინეს, მაგათი საქმე უჩფადამთავრდება. იმიტომ რომ ჩვენ მსოფლიოში გამითარებულმა მომენტებმა დამანახეს. თუნდაც პარტნიორები, რომლებიც იყვნენ ამა თუ იმ სახელმწიფოს პარტნიორები, ვინც გამოდიოდა ხელისუფლების როლში. როგორც კი დაინახეს ხალხის მასა და ხალხის ერთშულოვნება, მომენტალურად დაიკავეს ხალხის მხარეს პოზიცია. დემოკრატია ჩვენთან არ არის. დემოკრატია ჩვენთან არის ჩავარდნილი. ყველა რეფორმა ჩავარდნილია. და ამიტომ დადგა ის მომენტი, რომ ჩვენ ქვეყნის გადარჩენა თუ გინდა მომავალი თაობებისთვის, ჩვენ ბოლომდე უნდა ვიდგეთ იქ, სადაც ვიდგებით ხვალიდან დაწყებული. მე როცა ვამბობ ამას, მე ვამბობ, როცა ვლაპარაკო ბუნც, რა თქმა უნდა ჩვენ იარაღი არ აგვაქვს, მაგრამ ხელები გვაქვს. ხელებით საკუთარ და დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ. ჯარს ვერ გამოიყენებენ. რატომ ხართ ამაში დარწმუნებული? იმიტომ რომ ჯარი უნდა იმსახურებოდეს ერთ ადამიანს და რეჟიმს კი არა. ჯარი უნდა იმსახურებოდეს ხელისუფლებას. იმ ჯარს ვერ გამოიყენებს თავარსარდალი, რომელიც მათ თავი კარგად წარმოაჩინა გორში, როცა ასე ვთქვათ, მიწაზე იყო გაკრული. იმას არა აქვს ავტორიტეტი ჩავის ჯარში. და რაც შეეხება პოლიციას, რა თქმა უნდა, ნებისმიერ სტრუქტურაში, ნებისმიერ ძალოვან სტრუქტურაში შეიძლება რაღაც ჯგუფი აღმოჩნდეს ადამიანებს, რომელსაც ყველაფერს გააკეთებენ. მაგრამ ისინი ჩვენი ქვეყნის შვილები არიან, ისინი თავიანთი ქვეყნის პატრიოტები არიან და დარწმუნებული ვარ ხალხზე, უმეტესობაზე მათ ლაპარაკობენ, ერთეულებზე არ არის. არა იღებენ ხელს. მათ გამოყენების მათ მე ვიცი რა. მაგრამ თქონდა მაგალითად იგივე 7 ნოემბრის, როდესაც მაგრამ იქ იყვნენ ზონდერ ბრიგადები გამოყენებული და სხვათა შორის სამწუხაროდ ყოფილი სპორტსმენები. და თქვენ ფიქრობთ, რომ ეხლა აღარ არიან ასეთი ზონდერ ბრიგადები? თუ ხელისუფლებას დაუვალა ავტორიტეტი. მე გეუნები თქვენ. ხო, გამოვა ძალიან ბევრი ადამიანი და დაგვიპირისპირდნენ. კი ბატონო. რამდენია ძალიან ბევრი ხალხი? ძალიან ბევრი, ეხლა მე მარჩიელობას არ დავიწყებ და ვიკეთებ. არა, თქვენ ალბათ გაქვთ დაახლოებით წარმოდგენა რამდენი ადამიანს. დაახლოებით ჩვენ გვაქვს მოსაზრება, მაგრამ მე ახლა ამას არ ვიტყვი. ჩვენ ველოდებით ბევრ ხალხზე, მე ეხა აქედან მიმართავ კიდევ საზოგადოებას. შემოგვიერთდით. თუ გინდა ქვეყანა გადაურჩინოთ თქვენს შვილებს, შვილიშვილებს. თუ გინდა საერთოდ საქართველოს არსებობა არ გადაშენდეს. შემოგვიერთდით ამ უსამართლო და ძალადობრივ ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, არ დაუტოვოთ შანსი იმისა, რომ განაგრძოს მსგავსი მოქმედება და მოვიცილოთ ეს რეჟიმი. აი ესა ჩვენ მოწოდება. მოდით ჩვენს 21-ში სამსად. ეხლა ისე ვისაუბრებთ ამ თემაზე. კი ბატონო. ერთი წუთით მოდით გადავერთოთ ოქროაშის მიმართვაზე, მე თქვენი რეაქცია მაინტერესებს ამაზე. რა ზია ლაპარაკი კონკრეტულად? რო ჯარში მოუწოდა, რო არ დიახ, მან მოუწოდა ჯარს. შეხოთაშორის ჩვენ რომ არ დაიჭიროს ხელისუფლების მხარე და საკმაოდ კონკრეტულად მიანიშნა იმაზე, რომ ის აპირებს ჩამოსვლა და რომ რამდენიმე დღეში იქნება გადამწყვეტი ბრძოლა და ხალხი და ხელისუფლება იქნება
იქნება ბარიკადის სხვადასხვა მხარეს. ესე იგი, ახლა კომიტას ვერ გავაკეთებ, მე არ მაქვს არანაირი კონტაქტი უკრუაშულთან. იჩამოვა, არ ჩამოვა, რას გააკეთეთ, ეს მისი საქმეა. რაც შეეხება მეორე ნაწილს, როცა ჯარს მოუწოდებს, ჩვენც გვექნება მიმართვა და ცალკეულ ლაპარაკში მე ეხლაც გეთქვი. Მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ჯარში და ხელისუფლება არ გარისკავდა ჯარზე არ გადაიტანს აქცენტს. ხელისუფლება აქცენტს გადაიტანს ზონდერ ჯგუფებზე, რომელსაც ალბათ ან ჩოულებრივ ტაისამოს ჩააცმევს, როგორც მოქალაქეებს ჩოულებრივს, ან და გადააცმევს პოლიციის, ასე ვთქვათ, ფორმას. Და თუ ეს ისიც შეეჩნებიან პროვოკაციის, მაგრამ მე თქვენ მინდა გითხრათ, ვერ მზადებით პროვოკაციისთვის, ჩვენ ვაფრთხილებთ ჩვენს ხალხს, რომ მათ შეასრულონ მხოლოდ ის ასე ვთქვათ, მითითებები, რომელსაც სახალხო კრების შტაბი გასცემს. არავითარ შემთხვევაში არ წამოიგონ პროვოკაციებს. Ჩვენ გვახსოვთ რუსთავის ამბავი, როცა ახალგაზრდებს ჰქონდათ სრულიად ასე ვთქვათ წყნარი, ყოველგვარი ყვირილის რაღაცის გარეშე აქცია და როცა პროვოკატორი შევარდა, შეურაცხყოფა მიაყენა ქალპატრულს, იმ კაცმა, რომელმაც ეს გააკეთა, ჩვენ ერთად გაიარა პოლიციის გვერდით, გაუჩინა და ამის შემდეგ შემოარტყეს ალყა და ახალგაზრდები აიყვანეს, რამოდენიმე კიდევ ზის, რამოდენიმე განთავისუფლეს, რამოდენიმე ჯარიმა. Და თქვენ წარმოიდგინეთ იმ ოჯახის წევრების ახალგაზრდები როზია, თვითონ ახალგაზრდების მოსაზრება ამის შემდეგ არის მხოლოდ ერთი. Ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ, ჩვენ ამით ვერ დაგვაშინებენ. Და ჩვენ უფრო მეტი მუხტი გვეძლევა ამის შემდეგ. Რა არის ეს ყველაფერი, მაინტერესებს ქალბატონო, მაგალითად მზად ხართ იმისთვის, რომ ხალხში შეიძლება იყოს მსხვერპლი? ბოდიში ვიხდი, მაგრამ მსხვერპლი არ არის, ზნეობრივი მსხვერპლია. Ფიზიკური ტრადიციული ფიზიკური მსხვერპლი არ აიძულებს. ფიზიკურად დაძგურდება საქართველო. რამდენმა ათასმა დატოვა, რამდენმა დატოვა, რამდენია დღეს მოქალაქე. ელემენტარული საარსებო მინიმუმი არსებობს. მიზნამიმართულად ხელისუფლება აუარესებს და უარესებს ჩვენი მოსახლეობის ცხოვრებას. რატომ აკეთებს? იმიტომ რომ სხვა უცხო ტომელებს დაუთმონ ეს ტერიტორია, საქართველო დაიცალოს ჩვენი ხალხისგან და არ ახალი ქართველი ჩამოაყალიბონ, რომელსაც სახელი საქართველოს დაავიწყებენ და დაავიწყენ რა არის უფროსების პატივისცემა, რა არის ეროვნული ტრადიციები და საერთოდ რა არის რამე ეროვნული. აი ამისთვის ვიბიძგებ, ეს არის მიზანმიმართული. ამისთვის სრულდება ეს, რომ როცა მე-12 კლასელებს უცხადებენ, როცა გამოსდები უკვე ერთი წელია დარჩენი და 8 საგანი უნდა ჩააბარო, ჩვენ მახსოვს, როცა ვსწავლობდით, ყველა საგანს ვაბარებდით, მაგრამ გვასწავლდიდნენ. ნებისმიერი საგნის შესწავლას უნდა გარკვეული დრო აუცილებლად და კარგი სახელმძღვანელოები და კარგი პედაგოგები. როცა ამას არაფერს არ აკეთებს, ესე იგი მიზანმიმართულად აკეთებ იმას, რომ რაც შეიძლება ნაკლებმა ახალგაზრდა მიიღოს ატესტატი იმისათვის, რომ უმაღლესში არ ქონდეს ჩაბარების უფლება. ეს უნდა შემცირდეს, დარჩება 1-2 ინსტიტუტი, სპეციალისტები გაქრება საქართველოდან. ეხლა ყრიან იმას, რა ქვია, ჩვენ ყველა დარგში ყავდა ძალიან მაგარი მეცნიერები. ფიზიკოსები მათი ყველა წასულია ფაქტიურად სერიოზული ძალები. ზოგი შვეიცარიაში მოღვაწეობს. რამდენი ჩვენი ქირურგია რუსეთში, რამდენი ჩვენი ქირურგია იგივე ამერიკაში ან ევროპის ქვეყნებში და რამდენი სპეციალისტი მედიცინის. ეს ახლა მედიცინის ობიექტები, სამედიცინო ობიექტები იყიდება და ჩამოყავთ. ეხლა ინდოეთიდან და ჩინეთიდან რომ სპეციალისტებს ჩამოგიყვანენ იმას საქართველოში, სადაც უნიკალური სპეციალისტები ყავს, ეს არის დაცინვა ჩვენ. ეს გასაგებია ქალბატონო, ეს ის სიტუაცია, რაც თქვენი აზრით არის დღეს ქვეყანაში შექმნილი, მაგრამ მე მაინტერესებს კონკრეტულად, თქვენ ამბობთ რომ ყველაფრისთვის მზად ხართ და რომ ელოდებით პროვოკაციებს, მე მაინტერესებს არის თუ არა სახალხო კრება მზად იმისთვის, რომ შეიძლება მოსახლეობაში იყოს მსხვერპლი ამ აქტების შედეგად და პროვოკაციების შედეგად. პირველი მე ვარ მზად გავწირო ჩემი თავი. გაძლევთ ამის სიტყვას. უკან არ დაბიხებ. გასაგებია. კარგით, მოდი დაუბრუნდეთ ისევ ირაკლი ოქროაშვილის განცხადებას, კერძოდ ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანაძის კუთხით. ანუ ნინო ბურჯანაძე მართალია კონკრეტული კომენტარი ამაზე არ გააკეთა, მაგრამ მან ოქროაშვილის მიმართ გარკვეულწილად დააკავშირა ხელისუფლების ინტერესთან. მან თქვა, რომ ხელისუფლება სახალხო კრებას ყველანაირი მეთოდით ებრძვის, თუმცა მას უფლებას არ მისცემს სხვალინდელი აქცია ჩაშალოს. ანუ აკავშირებთ თქვენც რამენაირად ხელისუფლების ინტერესებს და ირაკლი ოქროაშვილის და ქართული პარტიის ინტერესებს? მე არ გავაკეთებ ახლა ამაზე არაფერ, ესე იგი თუ ისინი დადგნენ ხალხის გვერდში და იგივე პრინციპით იმოქმედეს მათ, რა პრინციპებით ჩვენ გავდივართ, მხოლოდ ერთი მიზნით, რომ ეს ძალადობრივი ხელისუფლება, ეს რეჟიმი მოვაცილოთ ამ ქვეყანას და შემდეგ ჩავატარო დემოკრატიული არჩევნები და ხალხმა თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. ორი ხელით მივესალმები მას, მაგრამ პროვოკაცია თუ ვინმე, ეს იქნება ხელისუფლება თუ შემოერთებული რომელი პარტია თუ ჩოულებრივი მოქალაქე,
ჩვენი ხალხი იქნება ძალიან ყურადღებით ამის მიმართ, რომ ეს პროვოკაციები არ დაუშვას. Თუმცა, როცა მასა იკრიბება, იქ ძალიან ძნელია კონტროლი, მაგრამ ამაზე ძალიან სერიოზული მუშაობა მიდიოდა ჩვენთან, რომ თვითოული მოქმედებაც კი ჩვენი ხალხის იყოს გაკონტროლებული. Arapilis sababı yarmıştı, tatkeli sublevas. Çünkü vardı şu dubiyani aktiye bir şey bizzat. Magram eru tamam bu bunç mı var bu pro fizikuri zala çünkü şahsat gaçniye. Çünkü ne kadar eksamut sida asamuzat yentilerini bir yarık ne biyan, ne kik ne ba. İş halkıç romansa zala erçiz. Ta zatari ta visi kelle bit ta visi asept kuat. Tavgan çevirip idges halkis gördü. Anu vizgulis motoris, specialur cüpe bir sahal kokre bir sri gepsi, vince gatır niliyam. Specialur cüpe bir ha rugur git. Hatta çün magat zonder bir gader sult çamak avtra yine biden da ruam uşağı ben poligon zedga avtda. Şkota şkona irat am uşağı ben rugur dera gak edim zgavci dera gatça çün dera gaks magra ne bispir adam ya sars garbe ulit zala. Da tu halkis simravli ikte megin de sars. Ben mi de ki halkız gazete yaptı ko, zala arı halkı es damt kiç da absolut olur. Amit onu bilda. Rahat mı eti halkı gamı o, mi çok pro umut ki ne olur tava es prosesi. Kaç gibi bir kabul eden ona ise mi de ki de verdi ki tuğda obrun de okruşuluz gans kade basam şem tuhşişin de gans akmet ha sam ministros reaksiyas romel saat kade psrom okruşuluk çamusuluz tanave daha kabul ben. Kartuli parti ya ketebz gans kade bepsi mi şe sahibrom tu sahha kokre bas daim okre baray mesajı şu be ikne baray mezal do be isin dat gibi ant koins gorit mi ma interesim. Tu muhta da uşat tunda tirakli okruşuluz daha kabul ben şem tuhşi ikne bat uara raim reaksiya sahha kokre bas. Tun samudi tam ამაზე პირდაპირ საუბარი გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. Ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს ნონა გაფრინდაშვილთან, ხალბატონ, გავიმეორებ ჩემ შეკითხვას, ანუ ქართული პარტიის ლიდერები აცხადებენ, რომ თუ რაიმე დაემუქრება სახალხო კრებას და თქვენს აქციებს ამ შემთხვევაში აპირებენ თქვენ გვერდზე დადგომას. მე მაინტერესებს თუ დაუშვათ ირაკლი ოქროშვილი ჩამოვა და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს განაცხადა, მას დააკავებენ. თუ იქნება თქვენი მხრიდან რაიმე რეაქცია? თუ ამის საშიშვარს არსებობს, ურჩევ რომ არ ჩამოვიდეს, იმიტომ ჩვენს გეგმებში არ შედის რამე ვიღაცაზე კონკრეტული რაღაცებისთვის ბრძოლა. ჩვენ გვაქვს ტაქტიკა, ჩვენ გვაქვს სტრატეგია ჩამოყალიბებული და ჩვენ იმ სტრატეგიიდან მე ვავრცელებ ქართულ პარტიასაც და უკროაშვილსაც, აქედან ვეუბნები უბრალოდ. ჩვენი გეგმიდან ჩვენ არ ამოვალთ, სანამ ამ ხელისუფლებას არ მოვიცილებთ და ხელისუფლების მოცილების მერე მე დავეხმარებით გამოშვებაში. Კარგი, რა არის თქვენი სტრატეგია? ანუ ძირითადად ჩვენი სტრატეგია არის ყველა ხერხის გამოყენება, რომლითაც ჩვენ უფლება გვაქვს კონსტიტუციით დაუმორჩილებლობის ძალიან ბევრი ხერხი არსებობს. ყველა მეთოდს გამოვიყენებთ აბსოლუტურად. Და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც მეტი ხალხი იქნება, გარწმუნებთ ერთ რაღაცას. Gatilebi tut ki ne oluyor ki ne bak valla pek. Kalbatan, kuantiton ambopti mi şeşe sahipram gar ko ligzit terör smi mertavs, xeli suplebat kuantiton. Absolut terör smi. Çünkü ben magrat var tuanız. Anu, dres burjan zemat gar çela informasya ro merterti aktörüm xardam çeri. Misha nami çeşuli da kavis romsat fizik uradat gauss ornen. Aset faktaps როგორც ავრცელებენ თქვენი თანამოაზრეებიც ინა დღებში თქონდა ადგილი. Anu, მე მაინტერესებს ვერ იცავს დღეს თავის ხალხს სახალხო კრება. Იცით რა, აი სწორედ ამას ასე ხდება, როგორ დაიცავთ მათ სხვა დღეებში. Ჩვენ რომ დავთვალოთ, ჩვენ მობილიზაციას ვაკეთებთ ხვალ. დიახ. ამიტომ ჩვენ ცალკეულ შემთხვევაში ყველა მიიცის. Თუ ასე ცალკეულ შემთხვევაში ხდება, ჩვენ ვაყენებთ დიპლომატიურ კორპუსს. ასე იგი, ყველა ინფორმაციას ვაჭრით, რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს. Da çün gegviden mergatavalt da qvelam qveladan qvel çüntagan maitsis tu rami shegvemtkhova çün amdoneze çün çu saerto gamarjoba ver moipovet tsalkol shemtkhovshi gamarjobas azri ara aps magram shepichulebi rashvebian amdros anu es shepichulebi emzadebian khvalis tasat shemtkhovebis shepichulebi ekhla es rogor moxta es faktebi itit rotsa chuulebrivi mankanit ori adamiani jisa mankadashi gadaadgildeboda ekhla çün ara gvaqts isashvalebebi ro qvela adamiani gadaadgildes mteli armit. Ამიტომ ჩვენი აქცენტი გადატალინია საერთო მობილიზაციაზე, რომელიც დაიწყება ხვალ. Სახალხო კრებამ დღეს გააფრთხილა ხელისუფლება, რომ თუ რამდენიმე დღეში დაკავებულ ადამიანებს არ განთავისუფლებენ, მათ მოუწევთ ამ ადამიანების ადგილების დაკავება. Ანუ მე მაინტერესებს, ვის მიმართავთ კონკრეტულად და ხომ არ არის ეს რაღაცნაირად იგივე მეთოდი, რასაც თავის დროზე ვარდების ხელისუფლება იყენებდა? ანუ მუქარა და დაკავება. ბოდიშ ვიხთი, მაგრამ ვარდების რევოლუცია მე არასოდეს არ დამავიწყდება პარლამენტში, ბროდი ჟილეტებში.
Ta yaragibit. Rogur shemoichren parlamentshi da daxtoden imiebze, magidebze da ekhla makhad tsamomadgenebi ro gamodian, rogur sheileba chventa revolutsia. Isegis neobrivi tu konstitutsiuri. Revolutsia ar sheizleba turme, rotsa absoluturat gaanadgures sakartvelo mtlianat. Ta am khelshublebas konda unikaluri shansi shesuliqo istoriashi iseti dakhmareba konda. Teh. Magram da gaanadgures tetrze shavia uizakhian. Ta am dros chven gviteveno rogur sheileba uiso rakvia. Revolutsia ma daavichvlat rasaketebde. Chvens gavseulchias ar vaketeb. Chven revolutsia aris absoluturat samartliani. Konstitutsiis mexute paragrafit monichebuli uplebebit. Anu migachniat rom vardebis revolutsia ar iqo samartliani. Nina Gurjanadze idga satavshi. Vardebis revolutsia tu damtavda uchqinrat damtavda imitro Shevardnadze margansa bzaneba. Vaghiarot es mains გამიგეთ და ვარდების რევოლუციის ბატონო ზრი ცაკაშვილს არ გასცემს ბრძანებას საკაშვილმა შეიძლება ყოველნაირ ძალებად მე თქვენ გეუნებით დღეს შეიცვალა ვითარება ამერიკის ადმინისტრაციამ თქვენ იცით რომ უკვე დაწერა რომ დემოკრატია არის საქართველოში ევროკავშირმა უკვე დაწერა რომ დემოკრატია არის საქართველოში და გაირღვა ეს კენული ამიტომ მათ ძალის გამოყენების შემთხვევაში ხარდაჭერა არ იქნება ეს არის უთხო არის და ამიტომ სანამ გაბედავენ და თუნდაც ერთ გასულას გააკეთებენ ჯობიან დაფიქრდნენ. ჩვენ ყველაფრისთვის ზათვარ თფეთკი გეუნდები, ეს იმას ნიშნავს, ჩვენ თავგანწირვისთვის ვართ. სამოქალაქო დაპირისპირებისთვისაც ხართ მზად მარცხნებული თამაშობ ნიმერდ გასროლას არ მოყვება შემდეგ სამოქალაქო. ეხლა ერთ რაღაცას გეტყვით, ჯობია დროზე სამოქალაქო დაპირისპირება და თუნდაც ხო გეუნდებით მე ზათავარ ყველაფრისთვის ღონ ქვეყანა გადავარჩიდოთ. Magram samukalko da piris pirebas rogorc sasi tanstev. Samukalko da piris khol khali mali ar mtavdeba. Khol khali sazogadoeba ari. Chven sam chven ara gvaqs metki iaragi meti ragitskhats akhla ver gavigi ra. Chven iaragi ara gvaq da tu mushd mogvikteben mushti ar da ukniot. Gasagebia. Რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, ნინო ბურჯანძემ დღეს განაცხადა, რომ აქციის მონაწილეების შეკრების შემდეგ იქნება რამდენიმე გამოსვლა მიმართობის საერთაშორისო თანამეგობრობისადმი და თანამემამულეებისადმი, მათ შორის ძალოვან სტრუქტურებში მომუშავე მოქალაქეებისადმი. იქნება მიმართობი და გამოსვლები, მაგრამ ეს არ იქნება რამდენიმე საათიანი მიტინგი. მე მაინტერესებს თქვენი გეგმა რა იქნება შემდეგ. ჩვენ გეგმას ჩვენ ვერ გეთბით ნამდვილად. ხვალ გაიგებთ. Ანუ ხვალინდელი ღამის გეგმას ხვალ გავიგებთ? თქვენ გაიგებთ, თქვენ ახლა რო გითხრათ, კიდე რა მომზადებულები იყვნენ ჩვენ ისინი, ვერ გავიგებთ. ესე იგი, სტრატეგიას ჩვენ ვამბობთ. დიახ. მიტინგით არ დამთავრდება არაფერი. მიტინგით იწყება და გრძელდება მოქმედებები. გასაგებია, მაგრამ მიდის საუბარი იმაზე, რომ სახალხო კრების რიგებში არიან ჩასმული ძალიან ბევრი უშიშროების აგენტები. რეალურია, არავინ არ იცის იმას ინფორმაცია. არავინ არ იცის ხელმძღვანელების გარდა. ხვალმე იღებენ იქ შტაბის მითითებებს. გასაგებია, ხალბატონ, იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებამ აპრობირებული ხერხი გამოიყენა და იგნორირება გაუკეთა თქვენს აქციებს. ანუ საერთოდ არ მოგაქციეს ყურადღება. ამ შემთხვევაში რას აპირებთ? ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა. გეგმა გვაქვს, მოუწევთ ყურადღების მოქცევა. და გამორიცხავთ ამას, რომ დაუშვათ იყოს იგნორირება თქვენი აქციების მიმართ? გაგვიკეთოთ იგნორირება და მე როგორ გაგძლდება ნახოთ. მე მაინტერესებს თქვენ არ ვიქნებით უმოქმედოთ ერთ ადგილას. ანუ არის თუ არა თქვენი გეგმა ადაპტირებული ნებისმიერი შემთხვევისთვის თუ რა რაოდენობის ხალხი იქნება გამოსული? რა თქმა უნდა, რაოდენობაზე ბევრი რამაა დამოკიდებული. რა როგორ საერთოდ ეს გადაცემა ძალიან მიყვარდა ყოველთვის. დიახ, ნინო ბურჯანძემ არ დამალა გუშინ რომ მოსაუბნელია პიკეტირება შენობების და არამხოლოდ პიკეტირება. ჩემგან ამაზე რაღაც ვერ შეეწყოთ ქალბატონო ეგ. არა, ეს ითქვა გუშინ ღია. არა, რაც ითქვა, ნუ ეს საერთო სიტყვებით ითქვა და ახლა მე. არა, მეც მე გეკითხებით იმას თუ რა არის ჩვენს არსენალში, ანუ რა ხერხების გამოყენებას აპირებთ. ყველა ის საშუალება. დიახ. რიში გამოყენება შეიძლება გამოვიყენოთ იმის მიხედვით თუ რა რაოდენობის ხალხი გამოვა. დამთავრდება ხვალ აქცია თუ გაგრძელდება ისევ აქცია თუ გაგრძელდება სხვა მოქმედებები. მე გეუბნებით რომ იქნება ისეთი მიტინგი. დიახ. არც თუ დიდი და შემდეგ გადავალთ მოქმედებებს. ქალბატონ, ხარ თუ არა პასუხისმგებელი იმ ადამიანების ბედზე, ვინც დაგიჭერთ მხარს და შეიძლება სხვა იყოს ამ ძალით მოყვანილი არა. ხარ თამაზე პასუხისმგებელი. იცით, სადღაც ძალით მოყვანილი არავინ არა. ყველა არის იდეის ირგვლივ. ყველა ჩვენ სხვადასხვა ხალხი როგორ გვერდებოდა, იცით? პირველი კითხვა რომელიც იყო
Xoar gagüşe çaklepsi, ikide batuara mukvede bebi. Xo da mis şunu. Anoysa da mı yani bir tweeton arayam, başkuvvetli tabii. Tweeton, kvelani var tertat. Kvelani var ertmanızı başkuvvetli gibi. Çün magaliti unda uçuyordu timat, da imat çün. Ertmanız unda uçuyordu magaliti ertat gomis, da maşın vera itari zala verdi gomarsız. Vin iğrebs gadat çatıyla bebs. Vigeb çün, sabço. Anuram denimi adam yani. Çıxıra adamiyani var. Magram sa xalqo qreba saubrobs imaze ro mis xalqis azrs gamoxatavs. Imare es xalqis azrs. Raton goniat rom tkveni gadaqvatilebebi xalqistvis misagebi ikneba. Ichit ra chvetan ardgas es xalqi vis visats misagebi ar aris es. Anu brmat jerat tkveni? Brmat raton jerat tkveni? Eche geuni. Tkven arambob zustad gegmebs. Imarobt rom es randomimi adamiyan ma momishveni tsetsotas ukhmov khalqis tkventan. Tkven akidan da ikidan me matslet kitkhas, mara me veri matkvevidet tolapas. Kargit, ekla, ma interseps is tu ras apirebt 26 mayis, anu khelisupreba apirebs saqmaudi davidet, mividet jer 26 mayisamde, magram 26 mayis mas magen mir chaatareben. Soret es ma interseps, anu ar ushobt im variants rom sheidzleba dautmot khelisuprebas da 26 mayis chaatareben da da shemdeg gaagdzelot tven migvachnia rom es aris ubralot ativisema ar aris, es aris uzneoba. Tavar şardalma, romanımız ordgeş, zago, homi, da portxavda miçazı, damar çebuluma, da aseti, teritoriye biz abdeni teritoriyiz dağar, biz şimdi arada bir adarız, esari uzdu. Anu armitsem tam bir saşolle bas, gelis ople bas. Armits. Kargit, mi interesiz, vin mi gacniyat, dresd kons politikur partnere bat. İçit. Partiye bzguli smop, aris opozisyonu. İçit, mi arma interesiz, romanımız gast kons guerdit. Titkmiş, xvela partiyiz zarmadgelebi arayan çöz komitede olsun. Çünkü zarmadgelebi, modiyo dende izahdır. Çün var tam partiyiz çevri. Bara bin aydan işini mukvede başı arayan, da çün bin de mukvede bebi. Çün zatvart çöz görçü, çün aharabistviz, argüt kuyu var. Xvela partiyiz zarmadgelebi arayan çün tan. Aslında çün tuş mişolu bakerak politikur partiyiz. Esaris bzola aras kame bistviz, esaris bzola demokrati uli arçevne bistviz. Çoğun gününde demokrati uli arçevnebi. Ay rüyani ruhambos. Rüyani ambos demokrati uli arçevnebi gününde omara. Rotsa zalumani strukturebi çartuluya. Rotsa çartuluya sahip gamukene buluya sahili supro strukturebi. Tar çeyes komatiye dar. Ugurtsunda ise itulis. Ratsa ondas garemu gamucubezdes. İk ararsebos demokrati uli arçevnebi. Amitom, çoğun gününde ra. Muvatçilo zalumani. Heli supleba usamartlo da zaladobaze agebuli. Heli supleba. Muvatçılı zalovan strukture bir an proces, ertxal da samudamın çavatarut. Demokrati uli arçevnebi, da xalqa miyğuz tüytən qadaqvatilebi. Da rama intereseps, ra şemtxovashi şeidzleba damartsxdes saxalxo qreba. İm şemtxovashi tu xalqi ar daguçers xars. Anu xalqis raodenobaze, ra tka xalqis misxalqebaze da bevrat bevria da unkide, rats meti ikneba, mit upro mutkneuli deb kide me mimartav, tanamokhalakeebs. Me mimartav. İm adamı yanıyoruz. Kide vissa dar şişi yaks. Magram kausatlıp gomarı başı yarayan. Xoar şeyli ba monu başı vizxorot. Xoar şeyli ba lukmakur yarkondizda ozamerti savukonuşi bavşo bir yugup ebodet şimşilizga. Xoar şeyli ba sakartolu taviç mokalakaya bizgan datçarı yaldız. Xoar şeyli ba tırlayana terör bulunuba çakbartva. Gamodit, şemugverdit. Davdge tertat. Da bir zolot demokrati uli arçevne büsüz. Xolo damuzadadır kalıçıblebiz gariş. Xoal ozda ertmayız, kelode bit sam saate tabişıblebiz boydanız. Didi matoba. Didi matoba. Nona Gaprindaşvili, koçvanist omari, dres amit gemşudobu bit orşabat, saat saadze isavşı oğutabit ertmanız.